Ჯანდაცვის მინისტრმას საქართველოს ეროვნული სამედიცინო ტრენინგ ცენტრი მოინახულა დავით სერგენკომ აუდიტის დეპარტამენტის უფროსთან ერთად შენობა დაათვალიერა და შესრულებული სამშენებლო სამუშაოების პრობლემებზე ისაუბრა. მისი განცხადებით სამუშაოები უხარისხო და არასრულყოფილად არის წარმოებული. უწყების ინფორმაციით მშენებლობისთვის 5 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა და პროექტს შეპეს არტესი ახორციელებდა. სამედიცინო ცენტრი 2012 წლის 24 სექტემბერს მაშინდელმა ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბარაშვილმა და პირველმა ლედიმ სანდრა ელისაბეთ რულოვსმა საზეიმო ვითარებაში გახსნეს, თუმცა როგორც ჯანდაცვის სამინისტროში განმარტეს სამედიცინო ცენტრს ამ დრომდე არ უფუნქციონირებია. როდესაც ჩვენ შენობა გადავიბარეთ და ეხლა ვხედავთ, რაც გულდასაწყვეტი და სავალალო მდგომარეობა არის, როდესაც კონსტრუქცია მთლიანად ძიდი კონსტრუქცია არის გახსნილი, დეფორმირებული. გარდა ამისა, ფასადი წინიდანაც და უკიდანაც ძალიან სამწუხარო და ძალიან გულდასაწყვეტად მოპირკეთებული არის მუყაოკარდონის ფილებით, რომელიც უკვე დამსხროულია და დეფორმირებულია და შიგნით არის აუარება სამუშაო შესასრულებელი, რომელსაც ახლა სამშენებლო კომპანიასთან და ექსპერტიზის ბიუროსთან ერთად გავდივართ ამის აღნიშვნას. ამ საკითხს შეისწავლის ტექნიკურ დონეზე ექსპერტიზის ეროვნული ბიურო და ამის შემდეგ უკვე მათ მიერ გამოტანილი დასკვნებით მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, იმ სავალალო მდგომარეობაზე და იმ დახარჯულ თანხებზე, რაც აქ არის, აქ მილიონებზე საუბარი, ასუხი უნდა ააგოს იმან, ვისი მიზეზითაც ეს მოხდა. ეს არის ჩვეულებრივად ერთ-ერთი ობიექტი, რომელსაც ახორციელებდა შეფესი არტეს. ჩვენ ახლა რაც არის, ჩვენ როგორც ხელოსვეთის არქონდა ამ შენობას გავლული და შენობამდე ხო ჩვენ, ანუ არტესის მისაყვანი არ იყო კომუნიკაციები რაც შევიდოდა, იმის გამო ჩაუტარდებოდა ამ ობიექტს. მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ სამუშაოების დასრულების შემდეგ ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ექსპერტიზის ჩატარების შემდგომ გამოიკვეთება კონკრეტული დარღვევები, რაც არის მაგალითად ასეთი, რომ აი ფარული სამუშაოების ჩატარების დოკუმენტაცია არ გვაქვს, ანუ ჩატარდა რეალურად, რა მოცულობით ჩატარდა, რა ღირებულებით და ასე შემდეგ. არის მრავალი ტიპის დარღვევა, დასადგენია როგორც სამუშაოს მოცულობების ღირებულებები, ასევე მასალების ღირებულებები, რაშიც დაგვეხმარება ექსპერტიზის ბიურო და უფრო კომპეტენტურ დასკვნას დადებს. შემდეგ იქნება მიღებული შესაბამისი გადაწყვეტილებები.